საღამ მშვიდობის აი მოვიდა დრო ჩვენი შეხვედრის ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოს ეთერში ეთერშია გადაცემა გზა ჯვარედინი ეზოთერიკოს ანზოროდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად ორი გზის ექსტრასენსთა ბრძოლის გამარჯვებული ეზოთერიკული ცენტრი ასპიროზას დამაარსებელი სკოლა ასპიროზას ხელმძღვანელი სხვადასხვა ეზოთერიკული მიმართულების სპეციალისტი თავად ანზოროდიშარია მოგესალმებით და ქრისტე არ გაგილოცავთ ჭეშმარიტა დახსდგა და ჩვენს მაყურებელს მსმენელს მიულოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული განსაკუთრებული პერიოდი ყველა მართმადებლისთვის ქრისტიანისთვის და არა მარტო იმიტომ რომ ყველა აი ამ მზადების პროცესში ჩართული ვართ გვიხარია ეს საერთო ენერგია და ბუნება ცხელს გვიწყობს ნახეთ უკვე მზიანი ენერგია მზე გამოვიდა მზეც ხელს გვიწყობს ამაში და ყველაფერი ეს იგრძნობა ამიტომაც გილოცავთ ყველას ვისაც ეს დღე უხარია უფრო ბედნიერი ჩემთვის პირადად მართლაც ყველაზე განსხვავებული და ყველაზე საყვარელი დღესასწაული აი რომ ეკითხებიან ხოლმე რომელ დღესასწაულს გამოარჩევ ჩემთვის პირველ ადგილზე იყო არის და იქნება ყოველთვის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული დიდი მადლობა მოლოდვისთვის მეც ასევე გილოცავთ და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს ვინც შემოგვიერთდა ვინც ჩვენთან ერთად არის თქვენ შეგიძლიათ უკვე იაქტიუროთ მოგწეროთ კონკრეტული კითხვა და თავისთავად მიიღებთ პასუხებს თქვენს მიერ დასმულ კითხვებზე. ამისთვის საჭირო არის დაბადების სრული თარიღი, სახელი და გვარი, ერთი კითხვა რომელიმე კონკრეტულ საკითხზე და ასევე კითხვა დასვით ლაივ ვიდეოს კომენტარებში, რაც შეეხება ჩვენს Viber ნომერს გახავთ 5986467000, ასევე დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2017577 და იაქტიურეთ როგორც ყოველთვის ასევე ჩვენს Facebook გვერდზე. რადიო არ დაიტარდო. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს თემებს, ანუ ეს გახლავთ პირველ რიგში ჩვენ ძალიან მოკლედ, ანუ გავეცნობით კვირის ასტროლოგიურ პროგნოზს და ცლად უკვე დაიდება ჩვენი Facebook-ის ანუ fan page-ზე რადიო არ დაიტარდო. წინა კვირასაც იხილავდით და გაეცნობოდით ამ ინფორმაციებს. ყოველდღიურ ასტროლოგიურ პროგნოზს ძალიან ბევრი ადამიანი გამოეხმაურა, ძალიან ბევრი ადამიანი ეცნობოდა და ფიქრობ ძალიან საჭიროც არის ის რომ ყოველდღურად ვიცოდეთ რა დღეა, როგორ მოვიქცეთ და რა გველოდება და ასევე ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ, ეს არის პირადი ცხოვრება და ურთიერთობები, ხო, ბედის ჩაკეტილობა და როგორ გამოვასწოროთ ეს ჩაკეტილობა. ჩვენი მაყურებლის შეკვეთა და ინტერესი რაშიც იყო? ყველაზე მეტად კი ბატონო. ბევრი კითხვა იყო ამ მიმართულებით დასმული და ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს თემა მაქსიმალურად გასაგები იყოს, იმიტომ რომ ერთი რადიო მიმართვა ამისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა, ჩვენ ვეცდებით, რომ ამოვწუროთ ეს თემა რამდენიც დაგვჭირდება, იმდენი მიმართვა გავაკეთოთ ხო რადიო მიმართვა. პირველ რიგში რაც ყველაზე მთავარი არის, რომ დრო გადის, დრო ძალიან სწრაფად მიდის, წუთები მირბიან და დრო გვინდა რომ გამოვიყენოთ ეფექტურად. აი ეს პროგნოზი, რომელსაც ჩვენ დებთ და გარდა ამისა ის კვირის მიმოხილვა, რასაც ვაკეთებთ, გვაძლევს იმის ძალას და მიმართულებას, თუ საით უნდა მიმართოთ ყურადღება, რა უნდა გავაკეთოთ, რატომ უნდა გავაკეთოთ, რომ მაქსიმალურად ნაყოფიერად გამოვიყენოთ ის პერიოდი. თელს ელიცაც ყოველ თვეს აქვს თავისი პლუს და მინუს ნიშნები, ქულები, ხო, ესე თქვა საქმეები. თუმცა ყველაფრის სწორად გამოყენების შემთხვევაში ადამიანის ცხოვრების ხარისხი იწლება, უკეთესობისკენ ძლიერდება. თუ ჩვენ ამ ყველაფერს სწორად გამოვიყენებთ, არც ვიავად ყოფებთ, არც პრობლემები გვექნება ფინანსური, ენერგეტიკული, ფსიქოემოციური და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ თუ ჩვენს ენერგიას სწორად დავთესავთ, სწორად გავანაწილებთ, ის აუცილებლად ამოიღებს ნაყოფს მომავალში. დამისვის კითხვა, რომ ბედისწერა არსებობს თუ არა. ყოველი ჩვენი აწმყოში ჩადენილი მოქმედება ქმნის ჩვენს ხვალინდელ ბრუნდებას. დღეს. ამიტომაც ყველა თქვენი მოქმედება, ფიქრი, გაცნობიერება მოქმედება ხო არის თქვენი მომავალი, ამიტომაც აკონტროლეთ და იცოდეთ რა რისი მომტანია. ჩვენი გადაცემაც ამაში გეხმარებათ, რომ იცოდეთ რა მოქმედებას, რა შედეგი და რატომ არის. აი ხშირ შემთხვევაში როცა ადამიანი იგივე რაღაცა პოზიტივს გასცემს, არის იგივე ბედნიერი, კმაყოფილი ამ ყოლაფრით, მაგრამ რატომღაც ზოგჯერ ცხოვრებაში ყოლაფერი ისევ თავდაყირა დგება.
ანუ რაღაცას არასწორად აკეთებს, ხო, ესე იგი. იცით რა არის, რომ აქ რაზე ვართ კონკრეტულად ეს თავდაყირა, ხო? ადამიანს ეკუთვნის საკუთარი თავი, შინაგანი მოწყობა, ხო? მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა, როგორი აღქმა იქნება სამყაროს, როგორი დამოკიდებულება, განსაზღვრა, ცნობიერების დონე, როგორ შეაფასებს მოვლენებს, რას შედეგს მიიღებს კონკრეტული ამბებიდან, მას ეკუთვნის თავისი თავი. ყველა ჩვენგანს ეკუთვნის ჩვენი თავი. მე ვარ ის, ვინც მე ვარ, არის ის, ვინც ჩემი შიგნით არის. ყველა ის პროცესი, რომელიც ჩვენს ირგვლივ მიმდინარეობს, ეს არის სოციალური, პარტნიორული, ოჯახის თუ ასე შემდეგ, ეს არის გარეთ, რა, ჩვენი კონტროლს არ ექვემდებარება. ჩვენ შეგვიძლია ვისწავლოთ თუ როგორ უნდა კონდეს სწორი ურთიერთობა, სწორი დამოკიდებულება, კომუნიკაცია ეფექტური, რომ მივიღოთ ის შედეგი, რა შედეგიც გვინდა, მოვაწესრიგოთ ეს ქაოსი. თუმცა ნახეთ, ეს მაინც ჩვენზე ბოლომდე არაა დამოკიდებული. თუ მეორე ადამიანი ჯანმრთელი არ არის, ან სამსახურში ჩვენი უფროსი ჯანმრთელი არ არის, ან ასე შემდეგ, თუ ირგვლივ არ გვიწყობს ხელს, რაღაცები ინგრევა. ჩვენზე დამოკიდებული ამ ყველაფერს როგორ აღვიქვათ, ტრაგედიად თუ გამოცდად? ალბათ ძობია, რომ ტრაგედიად არ აღვიქვათ. აი, მიჯაჭვულობა ჩვენთან დღეს პარტნიორული ურთიერთობებზე, პარტნიორულ ურთიერთობებზე საუბრობ, ზუსტად ეს არის, რომ ტრაგედია არის და ყველაფერი როცა გეშლება და გრძნობ, რომ განწირული ხარ და აი ეს ვნების ენერგია, რომელიც შინაგანად ჭამს ადამიანს, მოდის მაშინ, როცა შენ პარტნიორში ყველაფერს დებ, ყველაფერს და ბოლოს იმ შედეგს ვერ იღებ, რაც გეგონა, რომ უნდა. ჩვენ მეგონაზე ბევრი ვისაუბრეთ წინა გადაცემაში. გეგონა, რომ უნდა მიგეღო, არ გაამართლა. გეგონა, რომ იყო სანდო, იყო ერთგული და ამ დროს აღმოჩნდა, როგორიც აღმოჩნდა. თუმცა ძალიან რთულია მაგ შემთხვევაში აი ურთიერთობის დასრულება. ხო, მაგრამ ხო გვიყვარს. მაგრამ გამოსავალი ხო მაინც დასრულებაა, მე ისე ვფიქრობ. არ არის დასრულება, გამოსავალი. ადამიანი თუ გიყვარს და თუ ხედავ, რომ ის ვითარდება და ეს მის გამოცდილება სჭირდება და აი ამ დროის მონაკვეთში მას ამ გამოცდილების გარეშე ის ვერ განვითარდება, მაშინ უნდა გაუკო. მაგრამ ეგ ყველაფერი ხო მარტო სიყვარულზე არ დგას, უბრალოდ სიყვარული სხვანაირად ესმით ადამიანებს. და შესაბამისად წარმოიდგინეთ დედა, რომელსაც ჰყავს ცუდი შვილი, გადააგდებს ცუდ შვილს ან მიატოვებს იმის გამო, რომ რაღაცა შეცდომები დაუშვა, ხო, მაინც ეცდება, რომ ბოლომდე მის გვერდით იყოს და ეცადოს მის გამოსწორებას. ეს არის სიყვარული, ხო? მაგრამ არის პარტნიორული ურთიერთობა, რომელიც ვნებაზე, განცდაზე, დამოკიდებულებაზე, პასუხისმგებლობა, ურთიერთობაზე, გაცემ მიღებაზე არის ორიენტირებული და შესაბამისად ხო აქ რატო უნდა მოვიცმინო და შესაბამისად ინგრევა ის, რასაც ჩვენ მეძახით, რომ თავზე დამენგრა ყველაფერი. ეს რო არ მოხდეს, მე დღეს რამოდენიმე რეკომენდაციას. ძალიან საინტერესო რეკომენდაციებს, ესე იგი, მივიღებთ, რომ შევინარჩუნოთ, ესე იგი, ურთიერთობები. შეყვარებული არ მყავს და ვნერვიულობ. მყავს და ვნერვიულობ. დავშორდი და ვნერვიულობ. ხო, ანუ ყველა პროცესში ადამიანი არის აი ამ უბედურ განცდაში, რომ აი ხა რა ქნა გამოცდის წინაშე დგას და ერთი კითხვის დასმა გვიწევს ხოლმე, რატო ხდება ესე, რომ რაც არ უნდა მოხდეს, მაინც განვიცდით, მაინც ვნერვიულობთ, მაინც შფოთავთ, ვერ ვირგებთ, ვერ ვიღებთ. იქნებ არასწორი დამოკიდებულება გვაქვს და არასწორად გვინდა რაღაცეები, რაც გვინდა. ან უბრალოდ არასწორად ვირჩევთ პარტნიორს, ხო შეიძლება ესეც იყოს? არა, პარტნიორი არასწორად არჩევა ძალიან იშვიათობა. არასწორი დამოკიდებულება, არასწორი კომუნიკაცია, არასწორი აღქმა, ეს უფრო ხშირია. ყველა ადამიანს აქვს იმის უნარი, რომ იზრუნოს. ყველა ადამიანს შეუძლია, რომ უყვარდეს. ყველაზე ბოროტსაც კი, აუტანელსაც კი უნდა, რომ ვიღაცას უყვარდეს და ვიღაცა
უყვარდეს, აქედან გამომდინარე ის მიმართულება პარტნიორული ურთიერთობისა ყველას აქვს სურვილი. მთავარი არის რა როლი აქვს ამ ყველაფერს ჩვენ ცხოვრებაში და რას ველოდებით. ძირითადი პრობლემები არის იმიტომ, რომ არასწორი მოლოდინები ჩნდება პარტნიორულ ურთიერთობაში. იმდენად კეტავენ ორი ადამიანი ერთმანეთის ჟანგბადს, იმდენად ახშობენ ერთმანეთის განვითარებას, იმდენად წამლავენ შხამიანი ენერგიით ერთმანეთს, რომ შემდეგ რა მოხდა ვეღარ ხვდებიან. ეს ყველაფერი ავიწყდებათ, მიხვდით? და ამიტომაც ეს კომუნიკაცია მიდის, რა გჭირს, რატომ არ აკეთებ, რატო შეიცვალე. დრო არ შევიცვალოთ, ვდეგრადირდებით. აუცილებლად უნდა შევიცვალოთ, განვითარდეთ, წინ უნდა წავიდეთ, რაღაცა ფორმა უნდა მივიღოთ, უკეთესი ვერსიები უნდა გავხდეთ საკუთარი თავის, ან საწინააღმდეგოდ უარესები. დამოკიდებული არის იმაზე, თუ პარტნიორულ ურთიერთობაში როგორ ურთიერთობთ ერთმანეთთან, რა გვინდა ერთმანეთისგან. თუ ხშირია ხოლმე, რომ თუ ჩვენ გვინდა, რომ ეს ადამიანი ჩვენ გვეკუთვნოდეს, ან ნივთი იყოს, ხშირად ხდება ხოლმე ეს. მეტი არაფერი, ესეთი მომენტები, ხო? მეტი არაფერი. წარმოიდგინე, შენ მას უკეტავ ყველა შესაძლო განვითარების შესაძლებლობას, უკეტავ იმ სივრცეს, სადაც თვითონ უნდა რეალიზდეს, და შენ ამ დროს არაწვდის საკმარის საჭმელს. გულისხმობ ინფორმაციას, გართობას, ენერგიას, ის რაც ადამიანის განვითარებისთვის, ზრდისთვის და სულიერ თუნდაც მატერიალური თუ მიწიერი კეთილდღეობისთვის, შეგრძნებისთვის, რომ მას თავისი ადგილი, როლი და ფუნქცია გააჩნია, ჰქონდეს. აი ამ დროს ხდება ზუსტად ის შინაგანი აფორიაქება, შფოთვა და დაუკმაყოფილებლობის გრძნობა და გაქცევის სურვილი, რომელიც ესეთი ხშირია. ქალბატონები კითხულობენ ხოლმე, რომ მე ხო ესეთი კარგი ვარ, ესეთი ლამაზი ვარ, ხო? რატო გარბის ხო, რა უნდა ხა იქ მეორე ქალთან თუ მესამესთან თუ წრეზე წავიდა. ალბათ ძალიან საინტერესო არის ის, რომელი სტიქია. ძირითადად ცეცხლის ნიშნებს ახასიათებთ ხოლმე ეს, ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით, ხო? ვერძებს, ლომებს და მშვილდოსნებს. ცეცხლს ესეთი ფუნქცია აქვს, რომ თავისი კვალი უნდა რომ დატოვოს ყველგან, თავისი ენერგია უნდა რომ გაიტანოს ყველგან და მაქსიმალურად ეფექტური იყოს. და აი ამ პროცესში, როცა ის იპყრობს პარტნიორს, როცა მისთვის საინტერესო ახალი ენერგია შემოდის, მისი ცეცხლი უფრო ძლიერდება. შეიძლება ეს ურთიერთობა არ იყოს მიდრეკილი მაინდამაინც სექსუალური ურთიერთობებისგან, ან რაღაცა განსაკუთრებული გაგრძელება არ ქონდეს, მაგრამ აი ამ პატარა ფლირტის ენერგია ის აძლიერებს, აღვიძებს, ახელებს და უფრო პროდუქტიული ხდება საქმეში, ფინანსური კუთხით და ასე შემდეგ. ძირითადად ცეცხლის ნიშნებს, ხო? ამიტომ ეს მოყვებით ჩვენ. ცეცხლის ნიშნებს ეს არის, ვიმეორებ, ვერძი, ლომი და მშვილდოსანი. სჭირდებათ საზრუნავი ობიექტი. ცეცხლი სჭირდება საით წავიდეს, რატო გააკეთოს, რა უნდა. თუ ვინმეზე ზრუნავს, თუ ვინმეზე ფიქრობს, თუ რაღაცისთვის აკეთებს, თუ რაღაცა მიზანი აქვს ამას, ეს ცეცხლი უფრო ძლიერად იწვის, უფრო კარგად მიდის საქმისკენ. ამიტომაც ხშირად ურთიერთობებში ჩვენ ხედავთ ხოლმე, რომ იგრძნობა ეს განსხვავება, რომ თითქოს სხვა ინტერესები აქვს, მაგრამ არა, ისინი ძალიან ერთგულები არიან, ძალიან ერთგულები არიან, პარტნიორს არტოვებენ ხოლმე, თუმცა თავს ირთობენ ამ გვარად. ვერძი, ლომი, შვილდოსანი, ჩაკეტილი, მოხუფული, ბანკაში, ხო, სივრცეში ზღუდული ჩაქრება და იქნება არა კაცი და არა ქალი, იმიტომ რომ აი ორივე პარტნიორს ეხება, არამედ იქნება არაფრის მომცემე, როგორც კვამლი, ხო? არა აქვს ფუნქცია ჩაქრა. ამიტომაც მათ ჭირდებათ ეს გახსნა.
ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის ერთგული არ არის. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის ეფექტური არ არის. მას ჭირდება მუდმივი გაცეცხლება. ესე იგი, განსაკუთრებით ეს სამი ნიშანი, ხო? რომელიც პირველი ეს სამი ნიშანი, ხა, ჰაერს რაც შეეხება, ხო? ჩვენი საყვარელი ჰაერის ნიშნები ასევე არიან. წარმოიდგინეთ, ჰაერ როგორი დამოუკიდებელია, როგორი ჰაეროვანია. ყველგან არის, არსად არ ჩანს, მოძრაობს, ქარია, სიოა, ხო, ნაზია და ესე შემდეგ, ხო, ეს სასწორს განსაკუთრებით, ხო, ტყუპები განსაკუთრებით. აი ეს ნიშნები, ხო, ჰაერის ნიშნები. ამათაც არ შეუძლოთ ეს შეზღუდულობა. აი ამიტომაც ცეცხლის და ჰაერის ნიშნები, ხო? მერწყლებიც მათ შორის აქ ერთმანეთს იმიტომ კარგად ეკონტაქტებიან, რომ ცეცხლი ხო ასაზრდოებს და აძლიერებს ამ ქარის მეშვეობით ცეცხლის ენერგიას, უბრალოდ ცეცხლით და იგივე ორი. ეს ორი ენერგია ერთმანეთს ართობს, აძლიერებს. მაგრამ წარმოიდგინეთ, როცა დიდი ქარია, როცა ბივრი ჰაერი ან დიდი ცეცხლია, ხო? ცეცხლი ჟანგბად ჩანს. ჰაერი შეიძლება ამ შემთხვევაში ჩააქროს ან იმდენად გააძლიეროს, რომ მერე ვერ დააუკოს. ამიტომაც ძალიან საფრთხილო არის ამ ორი სტიქიის ურთიერთობაც, იმდონეზე არ უნდა გამოუვიდეთ თავისუფლების მიღწევა, რომ შემდეგ ერთმანეთი დაავიწყდეთ. ხშირად იმართება ხოლმე კონსულტაციებს, მე როცა ვაკეთებ ჰაერის და მე ერთმანეთი აღარ აინტერესებს, ერთად ცხოვრობენ, ბინადრები არიან და უზიარებენ თავიანთ წარმატებას. აი თუ ეს ქიმია ამ დონეზე გადავიდა, ხშირად არის დაუკმაყოფილებლობის გრძნობა. აი შინაგანად ადამიანი გრძნობს, რომ ის არ არის რაც უნდა იყოს. ეხლა რაც შეიძლება მიწის ნიშნებს, აი რა უნდათ გარანტიები. ასე ჰაერზე ვისაუბრეთ, ცეცხლზე ვისაუბრეთ და ეხლა მიწის. ხო, მიწის ნიშნებს რა უნდათ, მათ ჭირდებათ გარანტია. რომ მე როგორიც არ უნდა ვიყო, შენ მაინც ჩემს გვერდით იქნე. უნდა იყო. ხო, აი მე რო სულ გადავირიო, მე რო იჭვიანი ვიყო, მე რო მოკლედ როგორიც ცუდიც არ უნდა ვიყო, დამიმტკიცე რომ ჩემ გვერდით იქნები ყველა შემთხვევაში. თუმცა ეს არის, ხო, სიკვდილამდე შენს გვერდით იქნები. ფიცა მიწის სტიქიის მოგონილია, ხო? მიწის სტიქია ვინ ყავს? ჩვენ ყავს კურო, ჩვენ ყავს ხისრკა და ქალწული, ბედნიერების ქალწული, ხო? განსაკუთრებით აი ამ ნიშნებს ახასიათებთ ხოლმე ესეთ რაღაცა, რომ პარტნიორებს აბრაზებენ, პარტნიორებს ცდიან, ნერვებს უშლიან და უნდათ რომ იმან აი მოითმინოს, დათმოს. და ესენი ამით სიამოვნებას იღებენ. სიამოვნებას არა, თავის თავს უმტკიცებენ, რომ სწორი არჩევანია. კიდევ ერთხელ სწორი არჩევანია. ანუ საკუთარ თავს აჯერებენ. ეს სწორი არჩევანია უნდათ რაღაცა პერიოდულობით, რომ დაუმტკნენ თავს, რომ მართლა ეს სწორი არჩევანი გავაკეთე, რომ თურმე მე ავირჩე ზუსტად ხშირად ხვდებიან თხოლმე. წარმოიდგინეთ ესეთი სიუჟეტი, რომ მამაკაცი მიწა, მაგალითად ავიღოთ ქალწული და ქალბატონი ცეცხლი, მაგალითად ვერცი ერთმანეთს შეუყვარდათ. ნუ საოცრება ჩატარდება, ხო? ცეცხლი მეცეთ ეფექტური, ენერგიულია, ხო? მოძრაობს, მოქნილია რაღაცეებზე, ფიქრობს და ქალწული უნდა რომ გაამყაროს, უნდა რომ აი რაღაცა დაიჭიროს, რაღაცა კონკრეტულ რადიუსში მოაქციოს და დაუმტკიცოს, რომ დაამტკიცებინოს, რომ მისთვის ის საჭიროა. ზოგადად ქალწულები ეძებენ, ზოგადად ამბობ ის ვიმეორებ, ზოგადად, ხო? ეძებენ თავიანთ ადგილ სამყაროში, კარგ ადგილს, რომლითაც შეძლებენ გააკონტროლონ სივრცე ირგვლივ, რომ იქ რამე ისეთი არ მოხდეს. ამიტომ დეტალებზე არიან კონცენტრირებულები, აკონტროლებენ ყველაფერს, არიან ძალიან ისეთი დაკვირვებული ნიშანი არის და უნდათ რომ ყველაფერი მოწესრიგებული იყოს, თუმცა შინაგანად ძალიან ქაოსური ენერგია აწუხებთ. აუცილებლად დაუპირისპირდებიან ერთმანეთს და იქნება დავა, მაგრამ ცეცხლი ანუ ქალი ვერძი აუცილებლად ბევრჯერ დაუმტკიცებს და ბოლოს დაიღლება. ბოლოს დაიღლება. მე ქალწულის დეპრესია ჩაერთვება და ქალწული ისევ გაანაყოფიერებს ამ ცეცხლს. ამიტომაც ვიმეორებ, რომ მიწის ნიშნებს ხო ახასიათებთ და ეს გარანტიები, თუ ისინი გრძნობენ, რომ შენ
შენ ხარ მასთან მზად მთელი ცხოვრება მის გვერდით იქნები, ისინი მზად არიან ყველაფერი გაიღონ შენთვის, მაგრამ თუ ეჭვი შეეპარათ. შემდეგ რა ხდება? თუ ეჭვი შეეპარათ. თუ ეჭვი შეეპარათ, ეცდებიან რომ დაგაზიანონ და თავი დაიზიანონ იქამდე რომ სრულად ამოძირკვონ სახსენები. აი როგორც მიწიდან როცა რაღაცა არასაჭირო ბალახს ვაშორებთ და ხომ თვით რაღაცა ემართებათ ხო? ამაზე მე კიდე შემდეგ ლაივებში რადიო მიმართებში ვისაუბრებ და ბოლოს წყლის ნიშნები ნახეთ, ეს მიდრეკილება მათი ემოციებისკენ ხო? წყლის ნიშნებს განსაკუთრებით ეს არის თევზები ხო? კირჩხიბი, კირჩხიბს ხოთა შორის ეხო ცოტა რთული პერიოდი დაიწყოთ და ამიტომაც უფრთხილდით, არ გადადგათ ცოტა არასწორი ნაბიჯები შავმთვარე თქვენს ნიშანშია და უჯახური თვალსაზრის დაემკუთხით განსაკუთრებული რაღაცები ეწყებათ გამოცდების პერიოდში. კირჩხიბებს ანუ. კირჩხიბებს ხო? ხო. მოკლედ კირჩხიბები, თევზები და განსაკუთრებით ეს ჩვენი ყოველთვის მოვიწყდება მათი სახელი მორიელები. მორიელი. ხო, მორიელები სხვათაშორის ძალიან იციან ბუღმის ჩადება პარტნიორულ ურთიერთობის ბუღმენებერენ. აი, არასდროს არ ავიწყდებათ ის განცდილი ემოციები და აქვს ძალიან კარგი უნარი რომ აღიდგინონ, განიცადონ და შემდეგ ისე ჩაიტანონ ეს ხო. მათაც აი ეს ჭირდება დინამიკა, დინამიკა, მოძრაობა, მოქნილობა ურთიერთობაში და ჭირდება რაც შეიძლება ნაყოფიერება. წყალს თუ აქვს მდორე ცხოვრება, აუცილებლად ამკაკდება, ხო? გაფუჭდება. ამიტომაც ისინი აი ეს ემოციებისკენ არიან მიდრეკილები. ამიტომაც გამოდით ხოლმე ძირითადად ესეთი ურთიერთობები ძლიერი, მაგრამ ჩვენ რას ველოდებით ურთიერთობაში, ხო? ჩვენ რისი მიღება გვინდა? რა გვჭირდება ურთიერთობა? ურთიერთობა არის იმისთვის, რომ ჩვენ დაუფრკოლებლად შეფერხების გარეშე განვითარდეთ, მივანიჭოთ ერთმანეთს ბედნიერება, სიამოვნება, მზრუნველობა და ამ ორი ადამიანის ერთობამ შექმნას ისეთი ერთობა, რომელიც იქნება ძლიერი მყარი და წარმატებული და დადებს შედეგს მათ მისიას. ხო, შეიძლება ეს იყოს შულები, შეიძლება ეს იყოს საერთო მიღწევა, შულები არ არის აუცილებელი, ხო, ყველა პარტნიორი ოჯახს იმდენ არ ქმნის რომ შულები ყავდეს, მაგრამ ეს ერთი მთავარი მიზანია და ასე შემდეგ და გააძლიერონ ერთმანეთი. მაგრამ წარმოვიდგინოთ ესეთ რაღაცა, აი შეიქმნა ოჯახი, დახვეწეს ერთმანეთი, მივიდნენ გარკვეულ საფეხურამდე და მეც ვერაძლებენ ერთმანეთს, მისცეს მაქსიმალური. ქალმა ისწავლა მამაკაცისგან, მამაკაცმა ისწავლა ქალისგან და ეს ერთმანეთს სწორად დაეხმარეს და გაჩერდა. აი აქ იწყება ყველაზე დიდი პრობლემა. როცა ჩვენ უკვე ურთიერთობაში ვერ ვგრძნობთ, ვერ ვხედავთ და ვერ აღვიქვავთ რა უნდა მოხდეს ამის შემდეგ? მოგბეზრდა? კი არა, უკვე აღარ მიდის ურთიერთობა იმ ფაზაში, რომელსაც ჰქვია განვითარება. და როგორ უნდა ვუშველოთ მაშინ ეგეთ ურთიერთობას? თუ აი ამას ორივე პარტნიორი აცნობიერებს და ხვდება, აცნობიერებს და ფიქრობს, მაშინ აუცილებლად რადიკალურად უნდა შეცვალონ თავიანთი ცხოვრება, ან დაკარგავენ ერთმანეთს. აქ თუ ქაოს არ შემოვიდეთ, ძირითადად ასე დროს ხდება ხოლმე ცუდი რაღაცები ოჯახში, მაგრამ ქაოს თუ არ შემოვიდეთ და მე ერთად ამ ქაოსის წესრიგებას არ ვეცდებ, დაუცმოთ ურთიერთობა გაფუჭდება. ესე გებია. რა საოცარია ხო? მერწყულებზეც თქვითო. ო, მერწყულები ნახეთ რა საოცარი არის, უმეგობრდებით ადვილად პარტნიორებს. ხო და ნახეთ, ძირითადად ახალგაზრდულ ასაკში თუ ესე ვთქვათ, მერწყულებს აქვთ ისეთ რომ ურთიერთობას ურთიერთობის ფორმით არიწყებენ და ეს მათი პრობლემაა. იწყებენ ან მეგობრობით, ან რაღაცა მხარდაჭერით. ურთიერთობაში ისეთ ფორმას ნახულობენ, რომ შეიძლება პარტნიორმა მეუღლეთ ან შეყვარებულად ბოლომდე ვერ აღიქვას.
მიტომაც ეს გამოსასწორებელი, გამოსასწორებელი აქვს. ისწავლეთ თქვენი როლი, ვინ ხართ თქვენ, რა კომუნიკაცია უნდა გქონდეთ და რა როლი უნდა გქონდეთ ამ ურთიერთობაში. ყველაფერი ვერ იქნებით. მეგობარიც თქვენ, ოჯახის წევრიც თქვენ, მეუღლეც თქვენ, პარტნიორი. ყველაფერი შეუძლებელია საერთოდ. ხო, მაგრამ ემერწყულებს უყვართ ესეთ რაღაცა, რომ ყველაფერი ხო, პარტნიორისთვის ხდებიან ყველაფერი და ხო, მაგრამ ეგ ძართული აქვს მიუხედავად იმისა, რომ მეც მერწყული ვარ და ეხლა მივხვდი და დავაფიქსირე, რომ ამოვიკითხე ჩვენ მსმენელის. ხო, ცოტა რთულია ეს ყველაფერი ერთად შეითავსოს ერთმა ადამიანმა, თუმცა სურვილი ალბათ ხო აქვს ეხლა დავფიქსირე. ხო, აი გინტერო იმდენად ბედნიერი იყოს, რომ ყველაფერს უთავსებს და ამ დროს იკარგება ხარისხი ურთიერთობაში. კი, და ყველაფერი ის რასაც ვთქვილობ, აი ამდე რაღაცას ერთად რომ მოიკიდები, ალბათ ხარისხიანი ნამდვილად აღარ იქნება. ხარისხიანი აღარ არის ურთიერთობა. ვეღარ იქნება. თავად რაც არის გაჩნდა რაღაც ფაზები არსებობს, ხო? ვნებას თუ ბოლომდე ფორმა არ მიეცა სწორი, და ვნება მე სიყვარულში არ გადავიდა ძლიერად და სიყვარული არ გადავიდა აი ამ გამოცდილებაში, ანუ ეს ცოდნა არ მივიღეთ, ურთიერთობა ვერ განვითარდება. ურთიერთობა ყველა ფაზა უნდა გაიაროს, რომ იქცეს ჰარმონიულ, ძლიერ წარმატებულ სასიყვარულო ურთიერთობა. თუ ვნება ჩაქრება, სიყვარულში არ გადაიზრდება, გადაიზრდება მიჩვევაში. და მიჩვევა კი ვიცით როგორი რაღაცა არის. ესე იწება ხოლმე, ამდენი ხანი ერთად ცხოვრობთ, რა ვქნა, ეხა ხო ვერ მივატოვებ. ამიტომაც ეს რო არ იყოს, ეს ვნების ფორმა, რაც შეიძლება დიდხანს უნდა აცოცხლოთ. გულისხმობ სექსუალურ აქტიურობას, ხო? ძალას, ზრუნვას, აი ამ კუთხით მარტო საჭმელი დაალაგება და გარკვეული ფინანსური კეთილდღეობაზე ზრუნვა ურთიერთობას არ ასწის, ხო? სექსუალური ურთიერთობის აუცილებლობა დგას. აი ამ ვნების წყურვილის გაძლიერება გადასული გამოცდილებით სიყვარულში ერთმანეთის წორდომაში მერე შობს უკვე იმ ოჯახურ ფორმას, რომელიც ყველასთვის მისაღებია. მისაღებიც არის და ნარჩუნდება კიდეც ალბათ წლებთან ერთად და შეუძლებელია რომ მსგავსი შემდეგ უკვე ალბათ დასრულდეს და დაიკარგოს. აი როცა თქვენ პარტნიორი გეჩხუბებათ, ეხა ვკითხობ, რომ დაძაბული ურთიერთობები, ხო, კითხეთ, აი ჩვენს ჩხუბს რა მოტივი აქვს, რისი მიღება გვინდა. თუ ჩვენ ვჩხუბობთ, თუ ჩვენ დავობთ, თუ ჩვენ აგრესიულები ვართ ერთმანეთსგან, რა არის აი ამ ყველაფრის მიზანი? რომ გამოვასწორო, რომ ეს არ გავაკეთო, თუ უბრალოდ ნერვოზი გაქვს და შენ თავს ვერ თოკავ, ხო? და ეს ემოციები გინდა რომ გამოანთავისუფლო. ეს თუ გინდა რომ გამოანთავისუფლო, ეგეც არაა პრობლემა. მოდი შევთანხმდეთ. აი ხა ვიჩხუბოთ კარგად. ოღონდ პირობას გაძლევ რომ ეს ჩხუბი აღარ იქნება, დაიკარგება, ესე ვთქვათ, ხო? ანუ 2 საათის შემდეგ ჩვეულებრივად გავაგრძელებთ ცხოვრებას. თუ გაქვს მიზანი ის რომ ჩვენ აი ამ საუბრით თუ აი ამ შენიშვნით გინდა რომ გამოვასწორო, მაშინ მოდი კარგად ავხსნათ და გავცვალოთ ერთმანეთში აზრები, რატო უნდა გამოვასწორო, რა უნდა გამოვასწორო და რო გამოვასწოროთ, მე რა ხდება. და ასევე, თუმცა ეხა ძალიან რთული პერიოდია ზოგადად ალბათ თელ სამყაროში, რატომღაც ადამიანები უფრო აგრესიულებიც არიან და აი როგორ უნდა ვაკონტროლოთ ადამიანებმა ის იგივე ნერვოს უწოდებთ იმ გაღიზიანებას. ხან და ხო ხო არის რომ არც გინდა რომ იჭხობა, მაგრამ უფრო მალე გამოდიხარ წყობილებიდან. თითქოს ყველაფერი ერთად მოქმედებს შენზე. იგივე თუნდაც აი ეს ბოლო წლები რომ გავიხსენოთ კოვიდთან დაკავშირებით, ამანაც ერთგვარი რაღაცა ნერვოზული მგონი დაგვიტოვა. შემდეგ იგივე ეს ომის თემა და ის სხვა ალბათ ყოველდღიური პრობლემები, რომელიც ყველა ადამიანს გააჩნია და უფრო მეტად აგრესიული გახდა ხალხიც, ხო, იგივე ქუჩებში და აი ეს როგორ უნდა ვაკონტროლოთ? ნახეთ როგორ არის. ალბათ მე ეს უკვე პარტნიორულ ურთიერთობებზეც აისახება, იგივე ოჯახში, ხო? რო ვიჩხუბეთ, რა ვქენით? თუ ამას ვაცნობიერებთ, ანუ ყველაფერი მიდის იქამდე, რომ გაცნობიერება საჭირო არის. აგრესია ბუნებრივი მოთხოვნილება ადამიანის, როგორც დეპრესია, როგორც პრობლემებისგან სწრაფვა, ისევე როგორც ამ პრობლემებისგან გამოსვლის სურვილი. პრობლემა არის იმისთვის, რომ ადამიანი განვითარდეს, ისწავლოს, რაღაცა შეძლოს, დაუმტკიცოს თავის თავს და ასე შემდეგ. მე მყავს ადამიანები ირგული, რომელსაც არანაირი პრობლემა არ აქვს. მაგრამ არსებობს ეგეთი ადამიანი? როგორ არსებობს?
ბევრი არსებობს. მაგრამ აი, აქ იმიტომ რომ მაინც უდათ არიან. აი ამ ყველაფრის კარგად ყოფნით არიან უდათ, იმიტომ რომ არ არის პრობლემა. რაზე ვიფიქროთ? შეუქმნათ პრობლემები. ხო რა გავაკეთოთ? დამიკავშირდნენ. ხო, ამიტომაც ჩვენ და ხელნური ამბები არის, აი პრობლემა იქნება ესეთი დეტალებისგან, რომელიც ბევრს გაიცინება. ბევრს ჩვენს მაყურებელი ამას პრობლემა თავჩოთ, მაგრამ მათთვის პრობლემა. მათთვის ეს პრობლემაა. რატო შეომხედეს ესე? აი ნეტა ამას ფიქრობენ თუ ამას ფიქრობენ? ნახეთ, პრობლემა სხვადასხვა დონეზეა. პრობლემა ყოველთვის უნდა არსებობდეს იმისთვის, რომ განვითარდეთ. აგრესიაც არის ფორმა გამოხატვის და თუ ჩვენ ვაცნობიერებთ იმას, რომ ეს ჩვენს ჯანმრთელობაზე, ფსიქიკაზე, ენერგეტიკაზე მოქმედებს და შენ თუ საკუთარი თავი გიყვარს, შენ თუ საკუთარ თავზე ზრუნავ, არ მიცემ იმის უფლებას სხვას, რომ ეს ემოცია შენში გამოიწვიოს და არც საკუთარ თავს ავნებ იმ დონეზე, რომ ეს ემოცია გამოხატო. მაგრამ თუ მაინც გამოხატავ, ხო? იმიტომ რომ ისე ვიმეორებ, რომ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც აგრესია შინაგანად არ უჩდება. მოთმენა სწორი არ არის. აი მოთმენა სწორი არ არის, ერთ-ერთმა რადიომსმენელმა მოგწერა, რომ ოჯახში ხდება მსგავსი სიტუაცია მეუღლის მხრიდან, მშობლების მხრიდან და აი როგორ უნდა გაუმკლავდეს ამ ყველაფერს. გასაგებია მოთმენა არ შეიძლება, მაგრამ რა ვშვებით? მივდივარ სახლიდან, თუ როგორ ვაგვარებთ მაშინ ამ პრობლემას? ნახეთ როგორ არის, ისე ვიმეორებ, არ არის სწორი კომუნიკაცია მშობლებთან. არ ვუხსნით თავს, ძირითადი პრობლემა ყოველთვის ჩდება აქედან, რომ მშობელი არ იცნობს შვილს, შვილი არ იცნობს მშობელს, არ ესაუბრებიან გასაგებენაზე ერთმანეთს, არ უხსნიან ერთმანეთს რა უნდათ ერთმანეთისგან და თუ კომუნიკაცია შეუძლებელია ამ შემთხვევაში, ხო ცალ-ცალკე განვეშორებით. ნუ სხვა გზა თუ აღარ არის, ოღონ ამას ეუნები. თუ შენ ჩემი არ გესმის, თუ შენ ამას ვერ იგებ და რაღაცეებში ვერ შევთანხმდებით, მაშინ ის გზა მრჩება, რომ კონტაქტი შევწყვიტო. და უბრალოდ დაგემშვიდობ. ხო. ეს ხო არ გვინდა, არც მე მინდა და არც შენ გინდა, ამიტომ მოდი შევთანხმდეთ. შენ რა გინდა? ნუ ის ზრუნავს, ფიქრობს. ნახე, პატივი ეცი დედასა და მამასა. შენსა ხო მცნება, რომ კეთილგეყოს შენ. ანუ დედამიწაზე თუ შენ გინდა, რომ კარგად იყო, ჯანმრთელი იყო, ბედნიერი იყო და ასე შემდეგ ბევრი კიდე რაღაცები ქონდეს, მშობლების პატივისცემა არის პირველი, მაგრამ ასევე მშობლებმა უნდა სცეს პატივი თავის შვილს. იმიტომ რომ რაღაც ასაკის შემდეგ ნახეთ როგორ არის ცხოველების ანალოგი. როცა ცხოველი თავის შვილს ზრდის, ხო? ზრუნავს, იცავს, მფარველობს. როცა ის წამოიზრდება, ხუცხობა ხდება, ის თავის სიგრძით მიდის, ის რჩება და თავის საქმეს აგრძელებს, ხო? თუ ჩვენ ეს მზრუნველობის დაცვის აი ესეთი ფორმა დიდი ხნის მანძილზე ვინარჩუნებთ, ამას აუცილებლად ცუდი შედეგი მოყვება. იმიტომ რომ არ ჭირდება ყოველთვის დაცვა, არ ჭირდება ყოველთვის მფარველობა. პირიქით, შვილმა შეიძლება დაიწყოს მშობლებზე ზრუნვა და კომუნიკაციის პრობლემა რატო ვაკეთებ? რა მინდა რომ გავაკეთო? შენ რა პრობლემა გაქვს? და ასე შემდეგ, როცა აი ამ კუთხით ვესაუბრებით ერთმანეთს, სხვათაშორის ძალიან ხშირია ჩემთანაც, როცა დედა და შვილი მოდის და мама და შვილი და აი ამ ურთიერთობას ერთმანეთთან სწორი მიმართულებით ვასაუბრებთ. იმიტომ რომ ხვდებიან, რომ უბრალოდ ვერ კონტაქტობენ და აი ამ ფაზაში ვსვავთ კითხვებს, რომ ერთმანეთს გაუზიარონ რა უნდა. ძირითადად აქ არის შემდეგი რაღაცა. თქვენ უკვე იცით დედა ხართ, მშობელი. ა წარმოდგენა არ შეუძლია იმ ადამიანს, ვინც ახლა ამას წერს, შული, ხო? რა შეგრძნება არის მშობელს შიგნით, როცა შვილი მას არ უჯერებს. ეგოისტურია მთლიანად, მაგრამ ესე გამოიყურება. შინაგანი კონფლიქტი აქვს, შიგნით იძაბება, ეს მოუსვენარი შეგრძნება არტოვებს ერთი წუთით და იმაზე ბრაზდება, რომ ამდენი რაღაცის მიუხედავად, ამდენი წლის შემდეგ
ის არ ცემს პატივს და არასრულებს აი ამას. ის ესე ფიქრობს. ანუ მშობელი და ეს აწუხებს შინაგანად, ესე ვთქვათ, კლავს და ჭრის, ხო, ხრმის და არატოვებს. და შვილი ამ დროს დედებისთვის გასაგები რო იყოს და მშობლებისთვის, ხო, მამებისთვის, ამ დროს გრძნობს შეზღუდვას, თითქოს კისერსი წაუჭირეს, აღრჩობენ და არაძლევენ სუნთქვის საშუალებას, იმიტომ რომ ვერ მოიპოვა დამოუკიდებლობა, ვერ მოიპოვა უფლება რომ გადაწყვიტოს როგორც მას უნდა. არ ინდუბიო, არც ამენტაზე ხო უნდა მისცეს მშობელმა უფლება. წარმოიდგინეთ, მშობლებს უხსნით ამას, რომ აი ამ შეგრძნებით ის იხრჩობა და შინაგანად გრძნობს ისეთ შეგრძნებას, რომ თითქოს ჰაერი არ ყოფნის. და ორივე შემთხვევაში ორივე იტანჯებიან, ხო? შობლებიც და შულებიც. ამიტომაც როგორც კი სწორ კომუნიკაციას დავუძებით, ვისაუბრებთ, ერთმანეთს გაუსვლით აზრებს, კონფლიქტისგან თავს შევიკავებთ, ამოვთქვავთ აი ამ განსაცდელს. სწორი კომუნიკაცია მოაგვარებს ამ პრობლემას. თუ არა და აჯობებს რომ უბრალოდ უბრალოდ ვგრძელოთ ჯარიმის კუთხით რაღაცა პერიოდი კონტაქტს ერთმანეთთან კონტაქტს. ხო, ვეუბნებთ რომ აი ერთი თვე აღარ გვექნება ურთიერთობა. იმიტომ რომ მაინც ვერ გამოასწორებს. ნუ თუ ეს სიტუაცია გამოასწორებს. ერთთვის შემდეგ ისევ აგძლევთ. ყოველთვის ეცადეთ შემოკარგებო, გამოასწოროთ ურთიერთობა და რაღაცა ფორმა მისცეთ. აი რაღაცა ფორმა ისეთი რომელიც სწორია. თქვენი მშობლები დღეს იყავით წინაცხოვრებაში თქვენ. ამიტომაც თუ მათ რამე პრობლემა აქვთ, ეს თქვენ უკვე გავლილი გაქვთ და გამოუსწორებელი გაქვთ. ამიტომაც ეს თქვენი პრობლემა და არა მეზობლის. თქვენია, თქვენი გამოსასწორებელია მაინც, კიდეთ თუ არა. ცირეს არეკლამო რგოლი გველოდება წინ ეთერში გადაცემა გზაჯვარედინი. შემდეგ ჩართვაში ჩვენ მოკლე მიმოხილვა გვაქვს ხომ? შემდეგი კვირის ძალიან მოკლედ გავეცნობი და შემდეგ უკვე ვრცლა დაიწურთება ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო. კვირის ასტროლოგიური პროგნოზი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შემდეგ ჩართვაში ასევე გარდა იმისა, რომ ასტროლოგიური პროგნოზი გავეცნობით, ჩვენ ამოვიკითხავთ თქვენს მიერ გამოგზავნილ SMS-ებს, მოკლედ ექსტუბინებებს. დაბნელების კოლიდორსზე. როგორი წინგველოდება ხომ ასე? ძალიან მალე და რთული პერიოდია. არც ისე კარგი პერიოდია. გასაგებია, მოგწერეთ Facebook გვერდზე, ასევე რადიო არ დაიდარდო, ასევე ჩვენს Viber ნომერზე 5986167000 და დაგვირეკეთ 2317547. ერთი ძალიან საინტერესო სიურპრიზი ჩემგან და ანზოროდი შარიაზგან, თქვენ ასევე შეგიძლიათ მოიწონოთ, ასე ვთქვათ, დალაიქოთ ჩვენი Instagram გვერდები აზოროდი შარია, ასევე მოიწონოთ გვერდი Instagram-ზე თაკომელი ქიშვილი და იქ მოსულ SMS-ებსაც ჩვენ აუცილებლად ამოვიკითხავთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვეხმიანება და აი კიდევ ეს თემაც დავამატეთ, ასე ვთქვათ, თქვენთან კომუნიკაციას, კი ბატონო, თქვენთან კომუნიკაციას. რა შეიძლება ახლა მოკლედ რომ გავეცნოთ, აქვე ჩვენს რადიო მსმენელებს გავახარებ და ვეტყვი რომ ჩვენ წინა კვირას ყოველდღიურად იწურთებოდა ჩვენს fan page-ზე რადიო არ დაიდარდოზე ყოველდღიური ასტროლოგიური პროგნოზი, ანუ ვცლად. ახლა ჩვენ მცირედ გავეცნობთ და შემდეგ კვირის მანძილზე ყოველდღიურად მოგეცემათ ამ ინფორმაციის ხილვის საშუალება ჩვენს გვერდზე. მთავარი რაც გათვალისწინებელი გვაქვს, რომ შევდივართ დაბნელებების კოლიდორში. ეს არის ცოტათი დატვირთული პერიოდი ენერგეტიკულად მძიმე, იმიტომ რომ გარკვეული შინაგანი პროცესები, სულიერი, მენტალური, ფსიქოლოგიური გადის გარდაქმნის პერიოდს. აი ეს პერიოდი სამყაროსი აძლევს საშუალებას ადამიანს, რომ თავიდან იშვას ცუდი თვისებები, ნეგატიური პროგრამები გაიტანოს თავისი ენერგიისგან და განახლდეს, მაგრამ ყველა რადგანაც ამის მიმართულებით არ არის, თქვათ, განათლებული, დაძაბულობები, რისკი, შემთხვევები, საზოგადოებისგან აგრესია და ასე შემდეგ იზრდება. ამიტომაც მოერდით 29-დან თითქმის 17 წხვამდე, 17 მაისამდე ეს პერიოდი გრძელდება საკმაოდ დიდი ხანია, ესე იგი. კი და ეცადეთ რომ ეს პერიოდი გაითვალისწინოთ, გაითვალოთ, არ დადოთ ხელშეკრულებები, ნუ იყიდით, ნუ გაყიდით ამ პერიოდში, ნუ გაყიდვა პრინციპში შეიძლება, მაგრამ ყიდვას არ გიცოდეთ. კრედიტის აღება ამ პერიოდში არ არის სასურველი, ახალ სახლში გადასვლა არ არის სასურველი ამ პერიოდში. ანუ თავი შევიკავოთ შენ და
ნახეთ როგორ სასურველი არის აი ამ პერიოდში მაქსიმალურად ვიყოთ 7-ად არ გადავდგათ სარისკო ნაბიჯები, არ დავიწყოთ ახალი მიმართულებებით სვლა. ეს პერიოდი უნდა გადავაფასოთ ყველაფერი და რა თქმა უნდა სამყარო გვამოწმებს რამდენად გამძლეები ვართ, მიღებული გადაწყვეტილებები რამდენად სწორი იყო, იმიტომ რომ რაც სუსტია, რაც არ არის ძლიერი აი ამ პერიოდში ინგრევა, რაც ასე ვთქვათ შესაძლებელია აი ამ პერიოდში იგრძნობა იქ ბზარი ურთიერთობებშიც, ოჯახშიც, ბიზნესშიც, თვალსაზრისითაც და ზოგადად. მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის ეს ჩვენ გვაქვს ახლა ომი, ხო? იმის და მივხედავთ რა ცოტა თუ უფრო მეტად მიცნა და უკრაინა რუსეთი აი ეს პერიოდი ამ პერიოდში ეს ამბები შეიძლება დაიძაბოს და საბოლოო რაღაცა ისეთი შედეგებამდე მივიდეთ და აი ამ პერიოდშიც ესეც გაითვალისწინეთ უფრთხილით. ხშირად ბრუნდება ხოლმე ისეთი რაღაცები, რაც აქამდე მივიწყებული იყო, ეს ვირუსები, COVID მიმართულებით თუ ასე შემდეგ შეიძლება რაღაცა დაგვიბრუნდეს? არ დაგვიბრუნდება ისეთი ფორმა, მაგრამ თავს შეგვახსენებს ხო რაღაცა მიმართულებით, შეიძლება უფრო დავიძაბოთ და იცოდეთ რომ ეს არის ეს თქვი ილუზია, მოტყუებული ამბავი არის, არ არის დიდხანს გაგრძელება და აქვს აი ესეთი 15-20 დღიანი შუალედი, რაც გადაილახება უფრო მეტად ფსიქოემოციური დონე იტვირთება ადამიანის ცნობიერება გადის გამოცდას, უფრო აგრესიულები, არა იმპულსურები ხდებიან ადამიანები და ერიდეთ რომ დაცულები იყოთ. მე თანთანობით გასწავლით მოქმედებს, რიტუალებს, თუ როგორ უნდა გამთავისუფლდეთ აი ამ პერიოდში, რა როგორ უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ თუ მოწევისგან თავის დანებება, ხო, თუ გარკვეული მავნე ჩვევები, სიზარმაცე, უენერგიობა, რამე გვაწუხებს აი ამ პერიოდში შეგვიძლია გავატანოთ, ანუ შეგვიძლია რომ 17 მაისის ჩათვლით, ესე იგი შეგვიძლია საკუთარ თავზე ვიმუშაოთ და ეს ცუდი ჩვევები გავატანოთ ამ პერიოდში. თუ რამე დასაგრევი გოგო, თუ რამე მოსაშლელი გოგო, თუ რამე დასამთავრებელი გოგო, მათ შორის ურთიერთობები, ან მიჯაჭვულობა, პარტნიორ საშინელება, თქვენ არიცით როგორი ენერგოვამპირიზმის მოვლენა არის, როცა პლატონური სიყვარული თუ როგორც გარც ერთი მხრიდან მეორე ადამი დამოკიდებული ხდება და იგივე გრძნობას არიღებს, ეს ჭამს ენერგიას აი ამ პერიოდში, შეიძლება აი ამ ყველაფრისგან განთავისუფლდეთ. მე ვიტყვი იმასაც, რომ ჩვენ აი ამ პერიოდში წინადაც გვირო ჩვენ ვაკეთებთ სპეციალურ სანთლებს, რომელიც ადამიანებს ეხმარებათ, რომ მოიზენ ოჯახური კეთილდღეობა, ენერგია და შესაბამისად აი ამ კოლიდორში არის სპეციალური სანთელი დასაშვები, რომელიც ადამიანის ენერგიას ასწორებს, ფილტრავს და მოყავს სწორ მდგომარეობაში. და ეს სანთლები, ანუ შეგვიძლია შევიძინოთ ასპიროზას ცენტრში. ინდივიდუალურად შევკვეთთ. მაგრამ გარდა ამისა, 29-ამდე ჩვენ შეგვიძლია ყველა საქმე მოვაგვაროთ, ყველაფერი რაც გასაკეთებელია, რაც დასასრულებელია, დავასრულოთ, რამის ყიდოთ უნდა ვიყიდოთ, თუ რამის ხელის უნდა გამოვაწეროთ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი 29 აპრილამდე, ესე გზეგავდე ფაქტიურად. გადაადგილებათ ასევე 29-30. ეცადეთ რომ შორ გზაზე არ გადაადგილდეთ, თუ რამე ფრენები ან ასეთია, ეცადეთ რომ გადადგათ, თუ რამე ოპერაციები არის დანიშნული და ასე შემდეგ, ეცადეთ რომ თავი შეეკავოთ. აი ამ პერიოდის მანძილზე შუაში რა თქმა უნდა გადაუდებელი მოვლენები, გადაუდებელი სამეცნიერო დახმარება რა თქმა უნდა აუცილებლად შეიძლება, ასევე წნევის მიმართულებით და ჯანმრთელობის პრობლემები ექნება და ამიტომ ვიძახი რომ თავს გაუფრთხილდეთ, თუ რამე გეგმიურია, ეცადეთ რომ აი ამ პერიოდის შემდეგ განახორციელოთ თქვენს ჯანმრთელობაზე ზრუნვა. თქვენ ახლა სანთლები ახსენეთ, რომელიც ასპიროზაში შეგვიძლია შევიდეთ. მე საკონტაქტო ტელეფონის ნომერსაც შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, ვისაც აქვს სურვილი. 577 12 767 და ინდივიდუალურად ნოშეირჩეს ეს სანთლები. ეს სანთლები ინდივიდუალურად მზადდება ყველა ოჯახზე, ყველა ადამიანზე ცალკეულად. და ძალიან კარგი სასაჩუქრე ყუთი ქონდა თქვენ სახელწოდ. აი მსგავსი სასაჩუქრე ყუთები თუ არის, ვისაც აქვს სურვილი და თქვა სასაჩუქრე ყუთები არის ჩვენ ცენტრში გამწმენდი
ბედის ხაზების გამოსასწორებელი და დაცვისთვის, რა თქმა უნდა. ასევე ახლა ამატებ და მუშაობთ ფინანსურ კეთილდღეობაზე. პრინციპში ჩვენმა მომხმარებელმა ეს კარგად იცის, მაგრამ თუ თქვენ სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ დარეკოთ ასპიროზოს ნომერზე და თქვენ გექნებათ საშუალება, რომ პირადად გაეცნოთ. დარეკონ და ასევე თქვენს Facebook გვერდზე, ხო, ფანპეიჯზე ასპიროზა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ უკვე ნელ-ნელა დავიწყებთ და ამოვიკითხავთ თქვენს მიერ დასმულ კითხვებს, თავისთავად მიიღებთ სრულ პასუხს თქვენს მიერ დასმულ კითხვაზე. გამოგვიგზავნეთ დაბადების სრული თარიღი, სახელი და გვარი, ერთი კითხვა რომელიმე კონკრეტულ საკითხზე. კითხვა დასვით ასევე live ვიდეოს კომენტარებში და ასევე კიდევ ერთი საჩუქარი, ასე ვთქვათ, ჩვენი მხრიდან. შეგიძლიათ მოიწონოთ ანზორ ოდიშარიას ინსტაგრამ გვერდი, ასევე თაკო მელიქიშვილის ინსტაგრამ გვერდი და იქაც შეგიძლიათ დაგვიმესიჯოთ და გიპასუხებთ და ვცლად მიიღებთ პასუხს თქვენს მიერ დასმულ კითხვაზე. 30 03, ერთი წუთით, 30 03 1979. ჯანმრთელობა და ფინანსები აინტერესებს ამ ადამიანს. სახელი ხო არ ვიცით? ცირა. ცირა? ნახეთ, ეს ზოგადი რჩევა არის. სამყურა ეხლა ბუნებაში აყვავდა. ანუ სამყურა ხდება. სამყურა არის სიმბოლო ფინანსური კეთილდღეობისა, წარმატებას იზიდავს და გამართლების ენერგიას. უნდა იპოვოთ სამყურა 4 ყურით. ესეთ ბალახი არის. ანუ იშოვება, ის ხოლმე შეიძლება თბილისშიც ბევრ ადგილას შეხვდეს, მე ქოთანში მაქ. ანუ ეს ამ კონკრეტულ ადამიანს ჭირდება თუ შეგვიძლია ყველა ზოგადად ფინანსებისთვის, ანუ ფინანსური კეთილდღეობისთვის. აი დაახლოებით სამყურა რო დაწეროთ, ხო, მოსაძებ სისტემაში შეგიძლიათ რომ იპოვოთ, არ არის რთული ამბავი და შესაბამისად შეგიძლიათ პირველი ყველაზე მთავარი ეს სამყურა ცოტა ტიფეს დამოიხოთ და სახლში ქოთანში მოათავსოთ და გქონდეთ როგორც კეთილდღეობის სიმბოლო პირველი. მეორე, შეგიძლიათ იპოვოთ სამყურა, რომელსაც 4 ну, так вот, квавили აქვს 4 ფოთოლი აქვს და მოათავსოთ საფულეში. ეს იზიდავს ფინანსურ კეთილდღეობას, წარმატებას, როგორც შენ მრავლდები, როგორც შენ მიწას ედები, ესევე ჩემ საფულეში ფინანსები და შეგვიძლია ფინანსური კეთილდღეობა, წარმატება, შეგვიძლია თან კარიერული წინსვლა, ხურდები ან ოქრო მრავლდება. ანუ აი ამ სცენარის გამრავლებას ვუკავშირებ ჩვენი ფინანსური კეთილდღეობის ზრდა განვითარებას და გამრავლებას. ეს ძალიან კარგი რიტუალია. ჩემთან აივანზე უკვე აყვავდა სამყურა და ამიტომ გაგიზიარეთ. რა შეიძლება ამ ადამიანს? ფინანსები იყო, როგორც მოხსნა ჯანმრთელობა. პირველ რიგში, რასაც მას ჩვენ ვეტყვით, 30 03 1979 ეს თვე უკვე მთავრდება და შემდეგი თვე არის რთული. ანუ მეოთხე და მეხუთე თვე არის რთული. მეექვსე თვიდან მის ცხოვრებაში იწყება განახლების ენერგია, სასიცოცხლო ძალა იზრდება, წარმატების ენერგია იზრდება და აქვს უნარი, რომ იყოს უკვე ჯანმრთელიც და ფინანსურადაც უფრო შეძლებული და კარგი. მეექვსე თვიდან ეს. მეექვსე თვიდან. აი ამ ორი თვის მანძილზე, უფრო სწორად თვე და რაღაცა დღეები დარჩა. თავი შეიკავეთ მაქსიმალურად, იცოდეთ იყოთ მშვიდად, არ გარისკოთ, არ გადადგათ განსაკუთრებული ნაბიჯები, რომ შემდეგ ამან არ დაგაბრკოლოთ და იმის შემდეგ ყველაფერი კარგად იქნება. თუმცა თქვენს დაბადების თარიღში დედის საგვარეულო მხრიდან იგრძნობა ნეგატიური ამბები, რომელიც თქვენს ფინანსურ კეთილდღეობაზე, ბარაქაზე
ესე დავარქვათ, მოქმედებს და ხელს უშლის. ეს სფერო არის გამოსასწორებელი. ჯამრთელობის კუთხით ჰორმონალური სისტემა, კუჭის მომნელებელი სისტემა და ზოგადად გადამამუშავებელი სისტემა არის საყურადღებო. დიდი მადლობა. ძალიან გთხოვთ, წაიკითხეთ ჩემი შვილი. კახი დაბადებულია 2020 წლის 8 ივნისს. მაინტერესებს ბავშვზე ხომ არ არის რაიმე საგვარეულოდან გადასული, რადგან დედა ჩემის მამამ თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე. დედამისის მამამ, ხო? დედა ჩემის მამამო. კი. ნახეთ როგორი რაღაც არის, ზოგადად როცა მამის ხაზით ხდება თვითმკვლელობა, ეს უფრო დიდ გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა. აქ ბევრი ასპექტი არის გასათვალისწინებელი, ზოგადად რომ იცოდეთ თვითმკვლელი საგვარეულოში ნებისმიერი მხრიდან, რომელსაც პირდაპირი სისხლიერი კავშირი შეიძლება ჰქონდეს თქვენთან და შთამომავლობასთან, მოქმედებს ყველა შემთხვევაში. მოქმედებს ძალაზე, მოქმედებს გამართლებაზე, ენერგიაზე და ეს არის ისეთი ნეგატიური ვირუსი საგვარეულოში, რომელიც ვრცელდება როგორც ამელა, როგორც სურო ედება ხეს, აი ეს საგვარეულო ხეს ედება ეს ენერგია. ამის გამოსწორება პირდაპირ ეზოთერიული კუთხით სპეციალისტთან სასწრაფოდ და აუცილებელია, სანამ ვინმე ჯანმრთელობაზე ან ბედისწერაზე ბოროტად არ მოქმედა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თუ ყავთ საგვარეულოში თვითმკვლელი, ეს სწრაფად არის გამოსასწორებელი, იმიტომ რომ ეს არის ისეთი ცუდი ვირუსი, ისეთი ხელის შემშლელი ბომბი ფაქტიურად, რომელიც ანუ პროფესიონალის ჩარევის გარეშე ვერ მოხერხდება. ამას შეიძლება სწრაფად, რაც შეიძლება სწრაფად, რაც შეიძლება ბავშვზე ჩვენ ვერ გავსაზრდოთ. ეხლა ეს გადმოვიდა თუ არა დაბადების თარიღში, კი უჩანს რომ არის ემოციური, ცოტა ისეთი რთული ხასიათური მაჩვენებლები აქვს, თუმცა ესე არ განისაზღვრება, ეს უფრო სხვაგვარად განისაზღვრება, ეს გამოდის. თუმცა პირდაპირი მაკავშირებელი, რადგანაც არ არის ალბათობა იმისა, რომ ბავშვზე ამა არ აისახოს, არსებობს. თუ იმ საგვარეულოს, ანუ დედის საგვარეულო მხარეს, თუ ბევრი წევრები ყავს გვარში, ან მაგალითად ბევრი შვილები არიან, მე შვილიშვილები არიან, ალბათობა არის, რომ სხვა სხვებზე გადავიდეს და აქეთა მხარეს არ წამოვიდეს ეს ნეგატი. შემდეგი 26-08-45 ლია 55 ლია ქვია ქალბატონს, მაქვს თუ არა საგვარეულო წევლა ნეგატივი მაგიური ზემოქმედება? დიდი მადლობაო. აქ ცოტათი უფრო კითხვები უნდა დაუსვათ. მათი მშობლების შეერთების, ანუ დაოჯახების დროს იყვნენ თუ არა წინააღმდეგი და გაურთულდათ თუ არა მათ მშობლებს დაოჯახება? მოკლედ, მოყვა თუ არა მშობლების დაოჯახებას სირთულეები? ამის განსაზღვრა აუცილებელია, იმიტომ რომ კოდი დაბადების თარიღში ზემოქმედების, რომელიც ხელს უშლის საგვარეულო მხრიდან, არის ნამდვილად. ოღონდ რა მიმართულებით წავიდა ეს, აქ არ ჩანს. უფრო აქ მიმართულებაში ჩანს ის, რომ ოჯახში იწევს გაუგებრობას, შეუთანხმებლობას და ისეთ გაუცნობიერებელ მოქმედებებს, რომელსაც ცუდი შედეგებისკენ მიყავს, აი ესე როგორ გითხოთ, ციკლურად, ანუ თითქოს ყველა წევრი იმეორებს ერთ და იგივე შემთხვევებს, პრობლემებს. არის ჩემოკარგო, მაგრამ არ ვიცით რა არის, საიდან არის და როგორ არის. ანუ დიაგნოზი აქ დასასმელია. ტაკო, გამარჯობა. ქრისტე აღსგა, მრავალს დაესწარი. ძალიან გთხოვ, გემუდარები, იქნებ წაიკითხო 30.
07-2000 წელი. ჯამრთელობა მაინტერესებს, შენს ხელშია ჩემი ბედიო. ეგ აღარ თქვათ. აღარ მითხრეს. ხო, არა, ზოგადად არის დაუცხრათ, რომ თქვენი ბედი ვინმეს ხელშია, იმიტომ რომ ეგ არც ისე კარგია. ვინმე ისიც რო უთხრათ, შევა ბოროტად გამოიყენოს თაკო, ეხა ჩვენ კეთილი ყავს და. მადლობა კომპლიმენტისთვის. ხო, ჯანმრთელობა. ცენტრ არის აქ უფრო პრობლემები შეიძლება იყოს ძოვან სისტემაზე. სახსრები, ძოვანი მიმართულება, რაღაცების არასწორი მიმართულებით განვითარება ორგანოების ფუნქცია, მაგრამ რას ვხედავ დაბადების თარიღში, რომ დიდი პრობლემები მას არ ექნება, ძალიან ძლიერი მფარველი ანგელოზი იყავს. ჯანმრთელობის მიმართულებით აქვს შანსი, რომ სრულად გამოძვროს ყველა პრობლემიდან, ამიტომ არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება, ჯანმრთელობის პრობლემები ფიქსირდება. ეს არის ფუნქციური ამბავი, რომელიც დიდი ალბათობით, მაღალი შესაძლო ალბათობით, სადღაც 3 წელში სრულად აღმოიფხვრება. ასე რომ თქვენი ბედი თქვენს ხელშია. თქვენი ბედი თქვენს ხელშია. ათას ციტრა არის, მე და ყველას ვეუბნები, მაგრამ ზოგადად მასკაც გაითვალისწინეთ, არის ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგი მედიტაცია, კონტაქტი მიწასთან და ხეებთან. ხეებთან. აჯანმრთელებს ადამიანს. ხახუტება მიწასთან. ეხა თან გამოზაფხულდა, ხო ეს გამობედნიერ. აი ეს როგორ მოიქცეთ, აბა? ნახეთ რას ვაკეთებთ. წვებით მიწაზე, თუ ამის საშუალება არის განსაკუთრებით სუფთა ადგილას და გრძნობთ, როგორ ვდუნდებით, როგორ ვისებით ენერგეტიკულად, ხო? აი ამ კავშირის დროს ვიწყებთ ჩვენი გულის ცემის მოსმენას, სუნთქვის დაკვირვებას და ვგრძნობთ მიწასთან კონტაქტს. აუცილებლად იგრძნობთ ვიბრაციას, კონტაქტს მიწასთან. დაახლოებით 10 წუთი აი ამ მდგომარეობაში, 3-4 დღეში ერთხელ რომ გავაკეთოთ, იგრძნობთ თანდათანობით თქვენი ჯანმრთელობა, როგორ განვითარდება და გაუმჯობესდება. გარდა ამისა, ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგია ვარჯიშები, რომელიც ენერგიას აძლევს. გარდა ამისა, სეირნობა. სეირნობა ფეხით კი განსაკუთრებით. თან კარგი ამინდებიც არის უკვე. ჯანმრთელობის თილისმისთვის შეგვიძლია გამოიყენოთ კედრის ხე. კედრის ხეს აქვს უნიკალური უნარი ადამიანი განკურნოს ჯანმრთელობის პრობლემებისგან. კედრის ხის ფირფიტას თუ ატარებთ, თქვენ შეძლებთ რომ ჯანმრთელობა გაიძლიეროთ. ასევე ნებისმიერ ადამიანს შეიძლება. ანუ ეს არის კედრის ხე. კედარი საქართველოში ხარობს. რაც უფრო ხნოვანია, დიდია, მით უფრო კარგი არის. ისი პატარა ტოტი შეიძლება გამოყენებული. ანუ ყოველდღურად თან ვატაროთ. თუ კედრის ხეს ვერიშოვით, ასევე, იმიტომ რომ მე ამ პრაქტიკით იყიდება კედრის ზეთი. აფთიაკებში იყიდება. სხვადასხვა მაღაზიებში შემხვედრია, ძალიან ხშირად ვიყენებთ კედრის ზეთის ცხები თქვენს ჯანმრთელობას აძლიერებთ. ანუ ყოველდღურად. კარგი, რჩევები მივიღეთ. ავსულებსაც აფრთხობს. ამიტომაც გამოიყენეთ. თავი ავისულები დავაფრთხოთ. შემდეგ 1970 20 დეკემბერი. 20 დეკემბერი. ზია ქვია ამ ადამიანს. ზოგადი მაინტერესებსო, ძალიან მომწონს თქვენი გადაცემაო და დიდი მადლობაო. გაიხარეთ. აჰა. 22. ზოგადი. ნახეთ, როგორი რაღაცა გვაქვს ჩვენ ამ შემთხვევაში. მე-6 თვეს უნდა ვერიდოთ. ქალბატონო მზია. მე-6 თვე ცოტათ ისეთია, პრობლემატური. მე-6 თვის შემდეგ, მე-7 თვიდან იწყება თქვენ ცხოვრებაში ბევრად დადებითი პერიოდი, რომელიც წარმატებას მოგიტანთ. აი ამ ცხოვრების ეტაპზე უნდა გადალახოთ ის, გადაწყვიტოთ ისევე გააგრძელებთ ცხოვრებას, როგორც აქამდე ცხოვრობი, თუ შეცვლით თქვენ ცხოვრებას რადიკალურად ისე, როგორც საჭირო ამდენი ხანი რომ შეგიცვალათ. თუ იმ გადაწყვეტილებას მიიღებთ მე-7 თვის შემდეგ, სამყარო დაგეხმარებათ, რომ ამ ყველაფერს მარტივად და სწრაფად მიაღწიოთ. ეცადეთ, რომ
ის სირთულეები, რომელიც ახლა არის თქვენს ცხოვრებაში, დარტყმებს, რასაც საზოგადოების, ну, ადამიანებისგან იღებთ, ალბათ იცით ვისგანაც, რომ ეს მაქსიმალურად იყოს გაცნობიერებული, რატო ხდება და კი არ გაექცეთ, გადაწყვიტეთ და ძლიერად დადეკით. ბედისწერა ამ ადამიანს აქვს ცოტა გაურებული, თავისი გზით ხშირად არ მიდის, მისი ენერგია საშუალებას იძლევა, რომ სხვებმა საკუთარი მიზნებისთვის გამოიყენოს მისი ენერგია, ამიტომ ისწავლეთ საკუთარი თავის დაცვა. დამცავი თილისმა აუცილებელია თქვენთვის. შემდეგ. შვილდოსანი ქალი და მორიელი მამაკაცის ურთიერთობა როგორ იქნებაო? შვილდოსანი კაცი, ხო? შვილდოსანი ქალი და მორიელი მამაკაციო. ნო, იცით მორიელი კაცი? იცით რა არის, რომ ეს ძალიან ძალიან ზოგადი არის, იმიტომ რომ დაბადების თარიღები რო დაგეწერათ, კიდე რაღაც უფრო უკეთესად შევხედავდით მაგამბავს, მაგრამ ზოგადად შვილდოსანი და ეს ორი ქაოტური ნიშანი ხო ერთმანეთს ძალიან ახალისებენ, აბედნიერებენ და თავს გრძნობენ საკმაოდ კარგად ერთმანეთის ხელში. ის ინფორმაციით, შვილდოსანი ინფორმაციულად, მენტალურად აძლიერებს, მორიელი ამ ყველაფერს იმახსოვრობს. ანუ ეს კარგი ბალანსია. მაღალი შესაძლო ალბათობით თქვენი ურთიერთობა გამოვა. თუ მორიელმა არ დაიჭირა თქვენში ისეთი დეტალები, რომელიც არ მოეწონეს. შეიძლება არ შეიმჩნიოს. მაგრამ გადამეტებული მოქმედებები, გადამეტებული მეტყველება, საქციელები, გადამეტებული ზოგადად ყველაფერი არ ვარ გამწორებაში. ეს რა მორიელისთვის გადამეტებული, აი გადამეტებული თავისუფლება შეიძლება იცეკოთ და იმას არ მოეწონოს, რომ ცეკავ და ამაზე ატეხოს ამბავს. ხო, დაიმახსოვროს ურთიერთობები. მოკლედ, მორიელი არ არის ესეთი მარტივი ნიშანი, როგორც გონია, ის აკვირდება ყველაფერს, იხვევს და ბოლოს მე ამ ყველაფერს იწებს. აი წლებიც მოგწერა ამ ქალბატონმა. 1983-18-12 ეს არის ქალბატონის 18-12 და მამაკაც რა შეეხება 1983-4-11 ანუ დააკონკრეტა წლებიც. ძალიან კარგია. ნახოთ ახლა რა ხდება ჩვენს თავს. ნახოთ, აბა რამდენად გაგიმართლებთ. 14, ხო? თუ 11 იყო. 11 იყო. 1983 4 11. ქალბატონს ქვია ნათია, მამაკაცის სახელი არ ვიცი თუ წერენ. არა, ყველაფ. საკმარისი ინფორმაცია მივიღეთ, ანუ. კიდევ რამოდენი? ხო, ნახეთ როგორ არის. შეთავსება არის, მაგრამ ძალიან გავს ეს ურთიერთობა კარგ ფლირტს. ანუ ფლირტი? ხარისხიან მეგობრობას. ხო. ვალდებულებების გარეშე ამ ურთიერთობას ძალიან დიდი მომავალი შეიძლება ჰქონდეს და კარგი განვითარება შეიძლება ჰქონდეს. ურთიერთობაში ესე შევაფასოთ, 10 ქულიდან ამ ურთიერთობა შეგვიძლია თამამად მიცეთ 7. 7. Ну, არ არის, ხო, ცოტა 10-დან 7. ნამდვილად, აქვს შეთავსება, აქვს საინტერესო საერთო ინტერესები, აქვთ ის, რაც ერთმანეთისგან დაიღონ, საერთო მაკავშირებელი მისიები აქვთ, თუმცა ალბათობა იმისა, რომ ერთმანეთი მოპესნან, ერთმანეთის რაღაცებმა არ დააკმაყოფილოს, ვერ მოიწონენ ბოლომდე, არსებობს. თუ ეს ყველაფერი კომუნიკაციით მოწესრიგებული იქნება და რაღაცა სხვა მიმართულებებით იქნება, კი ბატონო. მორიელს დამორჩილება შეთაშორის ადგილია. თან ყველაზე რთული ნიშანია, ხო, როგორც მივხვდი, ბორი? არა. ყველაზე რთული მაინც რომელია?
საერთო გააჩნია ყველას აქვს თავისი მინუსები და პლუსები. ინდივიდუალური ასტროლოგიური რუკით, მაგრამ ესეთი ტყუპები არიან ერთ-ერთი ბოროტები. მორელებიც არ ჩამოვარდებიან. კაცი გააჩნიან უფრო ზოდკაც ქალური ნიშნები სადრომელი, ხო? ბევრი სხვადასხვა სფეროში ყოველს თავისი პლუს მინუსი. ანუ ერთ-ერთ და ორს ვერ დავასახელებ, როგორც მივხვდი ეგ ასე. კი, აი მაგას ვერძებს იუმორი დიდად არ აქვთ. ნარა. და იცინიან მაინც და შესაბამისად შეიძლება ეხუმრო, მაგრამ იმას ეწყინოს. მართლა? არა და ვერც ვიცნობ და არ არის მსგავსი სიტუაცია. ეთქობა მათ სხვა რამეს. ან მე ვერ გძნობ. არა, ეს არ შეიმჩნევენ. არის ბევრი რაღაცა, რაც გასთვალისწინებთ თევზებ მაი თუ ჩაყვინთეს. ჩაყვინთულები არიან? ხო, აი უნდა დავეხმაროთ რა მოყვინთონ. ამიტომაც გააჩნია ყველა ზოდიაქოს ნიშანს ყველა ადამიანს აქვს თავისი მინუსი და პლუსი. ხა ბოროტები ყველავან ვართ, კეთილებიც ყველავან ვართ, თავარი ჩვენში. რომელი გაიღვიძებს და მას გავაღვიძებს ჩვენში. ხოდ გამოხატვის მიმართულება აქვს სხვადასხვანაირი. აი თუ ტყუპები ცოტა უფრო სხვანაირად გამოხატავენ ისე რომ უფრო აღიქმება, თუ მორიელები ბოლოს აფეთქდებიან და ისეც კარგად აღიქმება, აი თუ თუნდაც მერწყულები ამ ყველაფერს პირდაპირ გეტყვიან, იმიტომ რომ პირში უნდა გიცხრან. კი, მე პირში მქმელი ვარ, შესაძლოა მერწყული ალზე მიყვარს. და ასე შემდეგ არის ზოდიაქოს ნიშნები, რომელიც არ გეუბნებიან, არ გაწყენებენ, მაგრამ ის მას არნიშნავს, რომ ეს არ უდევთ გულში, ხო? ეს ზაცა ბოღმასთან. აი მაგალითად ისევე არის კუროებმა იციან ხოლმე, თუ აფეთქდა კუროც. გვეშინოდეს. ითმეს, ხოთ შორის მერწყულებიც, აი მე პირადად ეგეთ ვარ, ვითმენ და იბოლოს ფეთქდები. არა, მერწყულები სიტუაციას არჩევენ, სად არის სწორი, რომ აი ხა სად ვეღარ დაიცავს თავს. და სადმე აფეთქდე, ანუ. ხო, და ხოთ შორის აი ხა ჩვენ ეთერს მიღვალს საუბრობდი ძალიან აი ლომებმა მაგალითად არის. ტყუპებს, ანუ მერწყული და ტყუპები მიფიქრობ რაღაცა ერთნაირი ადამიანები არიან. აძლიერებთ ბუნება ერთნაირად და თუმცა ესე ძალიან ზოგადად საუბრობთ მაინც, ხო? მაინც ინდივიდუალურად ჯობი ამ ყველაფრის გამოცვლა და შერჩევა. კიდევ რამოდენიმე ამოვიკითხო და უკვე დავასრულოთ ნელ-ნელა ჩვენ დღევანდელი გადაცემა. 27 12 1978 წელი. აინტერესებთ ფინანსები. და ჯანმრთელობა. მადლობა აქტივობისთვის, მეგობრებო, ვინც ახლა გვიყურებს, ვინც ახლა გვიგზავნის. ამ წელს მაქსიმალურად ეცადონო თავი შეეკავონ სერიოზული გადაწყვეტილებებისგან. ბიზნესის წარმოწება იქნება ეს თუ ფინანსური რამე რისკ ფაქტორები, რომელიც მათზე შებაბოროტად ან ნეგატიურად აისახოს. წელიწადი თუ მშვიდად, ჰარმონიულად გავლეს, ეს არის პოზიტივი. წელიწადი არის ცოტათი აი ესეთი რთული. შემდეგი წლიდან სამწლიანი ბედნიერების პერიოდი გერთვებათ, ამიტომაც მაქსიმალურად კარგად მოვითმინოთ ეს წელი. ეს ეხება ფინანსებს, თორე სხვა რაღაცეებში კარგი მიმართულებები აქვთ, აი მაგალითად ოჯახის კუთხით შეიძლება რომ წარმატება ჰქონდეთ სწავლისთვის იდეალურია და შემდეგ კომუნიკაციური ურთიერთობები, კარიერა, მაგრამ თვითონ აი ფინანსები ცოტათ. თქვა ისეთი რაოდენობით ვერ მოვა, როგორც თქვა შემდეგი 3 წელი, ანუ წელს ბოლომდე აღუდგება ეს. ასევე პარტნიორებისგან მოტყუების ალბათობა არსებობს, ამიტომ ერიდეთ. 1985 წელი 23 ნოემბერი. და რა გვაინტერესებს? ზოგადი ალბათ გიო ქვია. გიო. ეს არის წარმოდგენილი Facebook გვერდზე. თან ბოლოს გაბრაზ დაკიდეს და კაროჩე არ წაიკითხეო ესე მომწერად ამოვიკითხე, მაგრამ თქვენი SMS-ი ჩამეკარგა, თუ რა თქმა წელი ამოვიკითხე, ალბათ ზოგადი იყო, იმიტომ რომ სხვა ინფორმაცია არ ეწერა. ხო, და ეცადეთ შემოკარგებ რო დავა კონკრეტოთ, რომ თქვენს ბედნიერები ვიყოთ და მეც გამართოთ. ხო, აჯობებს, რომ რაღაცა კონკრეტული კითხვა დასვათ. გიო პირველ რიგში თუ გიორგის პირველ რიგში შეჭirdება, ეს არის მავნებლებისგან თავის დაცვა, იმიტომ რომ მისი ენერგია
აი ეს სივრცე მისი აურა რომელიც არის ხო დაზიანებულია, კარგავს სასიცოცხლო ენერგიებს და შეება მისი წარმატებისთვის, მისი მიზნებისთვის მას არ ყოფნიდეს ის ძალა, რომელიც დაეხმარებოდა რომ უფრო ბედნიერი, უფრო წარმატებული, უფრო წინ წასული იყოს. თუმცა პირველ რიგში ენერგეტიკული ჯანმრთელობა, სიჯანსაღე არის მოსაწესრიგებელი მოსაგვარებელი. ზოგადად ეხლა აქვს ძალიან კარგი პერიოდი, კარგი ხანა დაიწყო მის ცხოვრებაში და ამიტომაც შეუძლია რომ აქტიურად მიიღოს გადაწყვეტილებები. მე-7 თვე არის მისთვის რთული, ხოლო მე-9 თვე უკვე არის ესეთი შედეგის დამდები და წარმატებული. გაითვალისწინეთ ეს რჩევები და დაგეხმარებათ რომ ბევრად აქტიური წარმატებული იყოთ. მაისის 17-ამდე თავს უკავებთ აქტიურობისგან, ხოლო მერე შეგვიძლია ისევ დაუბრუნდეთ წარმატებულ ტალღას. თავი დაიცავით, იმიტომ რომ დამცავი ენერგია ძალიან შეზღუდული გაქვთ და შეიძლება ადამიანებმა, ქალბატონმა, შეიძლება მამაკაცმა ხო მოგაყენოთ ისეთი ენერგეტიკული, მორალური, ფსიქოლოგიური დარტყმა, რომელიც შეგაფერხებთ. თან გაქვთ ესეთი კომუნიკაციებისკენ სწრაფვა, რომელიც არის ფლოტჯან სახე. ბექა ლატარია ორ SMS-ს ამოვიკითხავ და ნელ-ნელა უკვე დასასრულს უახლოვდება ჩვენი გადაცემა. ბექა ლატარია 1988 წელი 1988 წელი 24 იანვარი. მომავალი ბედი აინტერესებს ამ ადამიანს. ხო, ბექა, რაც შეგვეხება ჩვენ ამ შემთხვევაში, ჩვენ ნუმეროლოგიურად ვითვლით და მე-5 თვეს მაის ვერიდოთ. არ არის მაინდამაინც ხელსაყრელი პერიოდი გადაწყვეტილების შესახებ აქტიურად რაღაც მოქმედებებს შესაძლებლად. უფრო მე-6, მე-7, მე-8 წარმატების მომტანი არის. პერიოდი გაქვთ ოქროს შუალედს უძახით. ანუ მაქსიმალურად შეგიძლიათ დადოთ ის შედეგები, რომელიც აქამდე გქონდათ, გაამყაროთ, გააძლიეროთ. წაიყვანოთ წარმატების მიმართულებით, ხელს ამასში არაფერი არ შეგიშლით, თუმცა რაღაც ახალი წამოწყებისთვის ეს პერიოდი დიდად საინტერესო არ არის, უფრო არის ძველი წამოწყებულების გასამყარებლად, გასაძლიერებლად და შედეგის დასადებად. აი შემდეგი წლიდან უკვე შესაძლებელია, რომ ახალი მიმართულებები დავიწყოთ უკვე მაისიდან, ანუ შემდეგი წლის 2023-ის მაისიდან შესაძლებელი ახალი პროექტების დაწყება. ამ წელს შეინარჩუნეთ ბალანსი. რაც შეეხება თქვენს დაბადების თარიღში არის ძალიან საინტერესო ენერგია დაგროვილი ოჯახური გამოცდილების. ალბათ თვითონ მიხვდება რასაც გულისხმობ ცოტა ნეგატიური მიმართულებით, რომელსგანაც განთავისუფლება სასურველი იქნება, რომ ხელი შეგეწყოთ თქვენი მიზნების მიღწევისთვის, მისაღწევად, შედეგების დაზდებად. ეს აგრესია, შფოთვა, ცოტა თისაკუთარ თავში კითხვის ნიშნები ხელს უშლის იმას, რომ ის შედეგი დადოთ, რომელი შედეგი თქვენთვის სასურველი იქნება. წარმატება ხო ესეთ რაღაცა არის, რომ ხელი არაფერმა არ უნდა შეგიშალოს, რომ შენს მიზანს მიაღწიო, ვიფიქრე, მივაღწიე, მოვინდომე, გავაკეთე და ასე შემდეგ. ეს არის წარმატება, ხო, როცა მოდის ენერგია. თუ რაღაცა ენერგეტიკულად შენ გინდა რაღაცა გამოგივიდეს, მაგრამ ეს ვერ გამოგდის, კითხო უნდა სულ რატო ვერ გაუნდეს, ეგ რაღაცა ხელს მიშლის. და ესე იგი რაღაცას არასწორად ვაკეთებთ. თუ ზოგადად ჩვენ მაყურებლისთვის ვამბობ ამას, რომ თუ თქვენი მიზნების მიღწევაში ხელს რამე გიშლით, ესე იგი ენერგეტიკა არ არის სწორად მოწყობილი. და რას ვაკეთებთ? აი ამ დროს იხსნება ბედისწერის ხაზები და პირველ რიგში ვხედავთ საიდან მოდის ეს პრობლემა, რატომ არ მუშაობს ენერგია. სწორად იმ პრობლემას და შემდეგ ეს ენერგეტიკაც ის რაც გვქონდა. კი, სწორად მოწყობილი ენერგია არის, შემდეგნაირ რომ მომინდა გავაკეთე, მინდა მივიღე, დაფრკოლება არ შეხვდა. თუ გზაზე დაფრკოლებები გვხვდება და მიდიხართ რაღაცის გასაკეთებლად, დაგეკარგათ ეს, დაგავიწყდათ ის და ასე შემდეგ, დაიხურა რომ მიხვედით და ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ბედისწერა ან გიცავთ იმისგან, რომ ცუდი არ მოხდეს. ერთი
და მეორე კიდევ უფრო ცუდი რო არ მოხდეს ან ხო კიდევ უფრო ცუდი რო არ მოხდეს და მეორე ის რომ ხელი გეშლებათ მაგრამ აქ მარტივია დასნო როცა ეს სისტემატიურად ეს ეგრძელდება რომ სულ ხელი გეშლებათ რაღაცებში და მე რო უკვე ფიქრობ პროფესიონალის ჩარევა არის საჭირო ალბათ თუ კი სუ ესე ხდება ბოლო წუთას ეს უკვე ბედის პრობლემებია მაგრამ ნუ თუ ერთხელ ორჯერ მოხდა ესეთ რაღაცა ეს ნიშნავს იმას რომ ხო კარგი დაგვიცვა სამყარო მაგვარი და დიდი მადლობა დღევანდელი გადაცემისთვის დღევანდელი რჩევებისთვის იმ ინფორმაციისთვის და იმ თითოეული პასუხისთვის იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანი აქტიურობდა მადლობა ჩვენს მსმენელს ის რომ ჩვენთან ერთად იყო ის რომ გვისმენდა გვიყურებდა ვინც იაქტიურა ვინც გამოგვიგზავნა შემდეგ ოთხ შაბათამდე გემშვიდობება ჩვენი გადაცემა გზაჯვარედინი მშვიდობიან საღამოს გისურვებთ და მადლობა მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ, მადლობა ჩვენს მაყურებელს. კიდევ ერთხელ გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და შემდეგ კვირას დატვირთული ინფორმაციით და წარმატების ენერგიით ისევ დაგიბრუნდებით. მადლობა ჩვენს რადიო არ დაიდარდოს, რომ ამის საშუალებას გვაძლევს. ბედნიერ ცხოვრებას გისურვებთ, არ დაიდარდოთ.